სოფელმა შემოქმედმა უკვე ტრადიციად ქცეულ სახალხო დღესასწაულს შემოქმედობას უმასპინძლა. ღონისძიებაში კულტურის სამინისტრო ფესტივალით ფუძეობა ჩაერთო. Гашлили сиурце, შემოდგომის გაყვეთლებული ფოთლები და ულამაზესი თეთრი ქოლგები. Შემოქმედობა 2017-ს გამორჩეულად შეხვდა სოფელი შემოქმედი. Концерტის დაწყებამდე ნებისმიერ სტუმარ შესაძლებლობა ჰქონდა ხალხური რეწვის ნიმუშები დაეთვალიერებინა. Ასევე თავად მოემზადებინა და დაეგემოვნებინა გურული ტრადიციული კერძები. Сиახლე იყო ის, რომ შემოქმედობა 2017-ს ფოლკლორული ფესტივალი ფუძეობა შემოუერთდა. Ფესტივალში მონაწილეობა ოზურგეთის ლანჩხუთისა და ჩოხატაურის ქორეოგრაფიულმა და ფოლკლორულმა ანსამბლებმა მიიღეს. ღონისძიება და ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებისთვის სტიმულია და საინტერესო გასართობი ღონისძიება. ძალიან მოგწონს, რა თქმა უნდა, ხშირად უნდა იმართებოდეს ესეთი ღონისძიებები, რომ ხალხი გახალისდეს რამდენი პრობლემებისგან დაღლილი. რა ვიცი, ცოტა მოეშოას და თითქმის დღეს დიდი დღესასწაულია, ღვთისმშობლობა და აუცილებლად უნდა იყოს ყოველთვის. სასიამოვნოა ძალიან. ყველას მოსწონს თავისთავად. ხიარულება ძალიან მომწონს, ძალიან კმაყოფილი ვარ და ყველას მიულოცავ დღევანდელ დღეს. არ ვიცი სიტყვები ამყოფნის. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. დღეს ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ოზურგეთის მუნიციპალიტეტი მასპინძლობს რეგიონალურ ფესტივალს ფუძეობას, რომელიც სოფელ შემოქმედში იმართება. მინდა დღევანდელ დღე მიულოცო ყველა შემოქმედელს და ჩვენი რეგიონის ყველა მაცხოვრებელს. დღეს პირველად ტარდება შემოქმედობა რეგიონალური მასშტაბით და ამ საღამოსთვის ძალიან ბევრი ანსამბლი, მათ შორის ქართული ხმები, ანსამბლი მგზავრები და სხვადასხვა შემსრულებლები შეეცდებიან განსაკუთრებული საღამო მოუწყონ ადგილობრივ მსვენელებს. შემოქმედობა 2017 ანსამბლ მგზავრების კონცერტითა და ფოიერვერკით დასრულდა.